ვინ შეჭამა რა იქლა? მომეც შოკოლადები. შოკოლადები მომეც და წავედი, ხო ვიმეცადინო, არ მაქვს. წადი დაჯიქინე. ხო, უნდა ვიმეცადინო, რომ შოკოლადმა გვენება გამიხსნას და წავედი, მომეც შოკოლადი. ამიტომ როცა ყიდულობ უნდა შეინახო. კაი, მიდი მომეც და წავალ რა. მიდი და წავალ მალე. რომელი შოკოლადი მოგცა? რაც გაქვს დამალული. არაფერი არ მაქვს დამალული. წავალ, უნდა წავიდე და ვიმეცადინო, 3 დღეში გამოცდები მეწყება და მე კიდე შოკოლადი არ მაქვს რომ გამეხსნას. ის ნახე, ის შენახულია ალბათ. არა, შოკოლადი მომეცი, რაც დამალული გვაქვს, მიდი. მიდი. გთხოვ. დედა, რაღა ვქნა, ნეტ უნდა წავიდე აქედან. რატო? როგორ შემაწუხე, მარი? რატო? ძალიან გამიწყალე გული. რატო? სულ შოკოლადს ამთხოვ, თითქოს ქარხანაზე მაქვს. ჯერ არ დამიმზადებია, დავამზადებ შვილო და მერე მოგცემ. გაიგე, მერე გაჭმევ შოკოლადს. ვუი თქუინა. კაი, მომეც და წავალ რა. გთხოვ. ბებო, გთხოვ. ბებო. თხოვნა ჩაიკალი გულში. რატო? იმიტომ რომ არა მაქვს. აი, გაქვს და შენ მაქვს, მაგრამ არ მოგცემ. გაიგე? როგორ არა მაქვს? ძალიან ბევრი მაქვს, მაგრამ ისე გამიწყალე გული, რომ შენ აღარაფერის ღირს აღარ გაგხდი. ხო, არა, არასოდეს არ მოგცემ. ეხა მომისმინე, მე თუ გამოცდებში ჩავიჭერი, შენი ჩემი შოკოლადის ბრალი იქნება. ზუსტადაც. და დაგარქვევენ შიკოლადას. ზუსტად, თუ გამოცდებში ჩავიჭერი, შენი ბრალი იქნება, რომ შოკოლადი არ მომეცი. იცი რა კაია ტვინის გახსნისთვის შოკოლადი, ჰა? იცი შენ? იცი რა კარგია და შენ კიდე არ მაძლევ. მერე როცა გაგვღურივთ რომ დაადგებ და გადაისანსალამ ხოლმე, რატო არ ინახავ? იმიტომ რომ მიყვარს. შენ ჩიფსს ჭამ ხოლმე მაგდენს? სადა მაქვს ვინ აიჭამს მე ჩიფსი ერთი თვეც არის არც მინახე და არც ავჭამ. მეზიზღება უკვე. მე მეზიზღება. ანუ არ მაძლევ შოკოლადს ხო? არ გაძლევ. გასკდი ეგრე არ გაძლევ. კაი, ჩვენ შორის всё იცოდე. იმიტომ რომ ძალიან მაწუხებ. ჩვენ შორის всё. გაწყდა კავშირი? კი. დიდად გაწყდა თუ ნახევრად? ძალიან გაწყდა. კარგი. კარგი. შიკოლადი როგორ არ მომეცი? შიკოლადი, შიკოლადი, შიკოლადი იძახე კიდევ, წადი იძახე იქ რო დაიწყე მეცადინება შიკოლადი, შიკოლადი და მასწავლებელი გადმოგიგდებს რას მე. ვაიმე, ეხა ხალხი რო გაიგებს, რომ შენ შოკოლადი არ მომეცი, ვაიმე. ხალხი იტყვის რა საჯღარი გოგოაო, როგორ აწუხებს ბაბუსაო. კი არ გაწუხებ, შოკოლადს გთხოვ. всё რა. რომ მოგცე რაც იზამ. შევჭამ. რა უნდა? ამის მერე რას იზამ კიდევ? კიდე გთხოვ. მერე კიდე? კიდე გთხოვ. მაშინ იცი რა უნდა გააკეთო? რა? მთელი იაშიკი იყიდე და ამოიტანე და დადგი. შენთან რატო დავდგო? ჩემთან დავდგო. მაშინ ხო, შენთან დადგი რო აღარ შემაწუხო. ანუ იცი რა ვქნათ, მოდი ანუ რაც შენ შოკოლადები გვაქვს, სულ მომეცი რომ აღარასდროს აღარ გთხოვ და შენ არასდროს არ გქონდა შოკოლადი და მე ვინ მომცა, როდის ამაქვს მე შოკოლადი? აი მე რამდენი შოკოლადები აქვს ხალხო რო იცოდეთ? სირცხვილი, სირცხვილი. ჩემო ბუთქუნა.